რა არის კეთილშობილება? თქვენ რომ იცოდეთ, რისი მომცემია კეთილშობილება, დღე და ღამ მის დევნაში იქნებოდეთ. ძილი აღარ გემახსოვრებოდათ. თუ კი ადამიანი სულიერ კეთილშობილებას ყურადღებით განიხილავს, მასში დაფარულ ღვთის დიდებას აღმოაჩენს. კერძოდ, რა არის კეთილშობილება? სულიერი კეთილშობილება ეს სულიერი აღმატებულობაა, მსხველფშეწირვის უნარი. კეთილშობილი სული მხოლოდ საკუთარ თავისგან ითხოვს და არა სხვათაგან. საკუთარ თავს სხვათათვის წირავს მსხვერპლად და სამაგიეროს არ ითხოვს. ივიწყებს იმას, რაც გასცა. მაგრამ ახსოვს ნებისმიერი წვილმანი, რაც სხვისგან მიუღია. ფლობს ღვთისმოსაობას, სიმდაბლეს, უბრალოებას, უანგარობას, პატიოსნებას. ყოველივეს ფლობს. ფლობს ასევე უდიდეს სიხარულს და სულიერ მხიარულობას, ზეიმს. სულიერი კეთილშობილება ღვთის მადლის მტვირთველია. თუ შეიძლება ასე ითქვას, ის არის თვისება ღვთისა. სადაც კეთილშობილება, იქ შეუმჩნევლობაა. ამიტომაც იქ განისვენებს ქრისტე და ქრისტეს კურთხევა მკვიდრობს.